21 წლის ვერიკო ბრმა კასტინგის ფინალის ბოლო მონაწილეა. ნახოთ როგორი იქნება მისი ფინალური შესრულების ფინალი. ჩემი ცხოვრების მუდმივი თანამგზავრია სიმღერა. ცხოვრობ ოჯახთან ერთად, ყავს დედა, მამა და ორი ძმა. დედა ჩემი მუსიკოსია, როგორც დედა არის არაჩვეულებრივი ადამიანი და ასევე არის ჩემი პედაგოგიც. ვერიკო, ვისთან ერთად მოხვედი? მე მოვედი დედა ჩემთან და ჩემს მეგობრებთან ერთად. დედა როგორ ნერვებს, როგორც მშობლებს, როგორც პედაგოგს? მე მგონი ორივე ერთად რაღაცა ისეთი კარგი ის მაქვს. ხაზი, კარგ ხაზდება. დიდი გამოცდილება მაქვს ბავშვობიდან, სხვადასხვა კონკურსებში ვიღებდი მონაწილეობას. ახალ ხმაში მოვედი უფრო დიდი გამოცდილების მისაღებად. ძალიან მომწონს თვითონ პროექტის ფორმატი, არის განსხვავებული, არ გავს სხვა პროექტებს. დაახლოებით ერთი წლის წინ გავიგე ამ პროექტის არსებობის შესახებ და დიდი ხანია ველოდები საქართველოში და ძალიან მიხარია, რომ ვარ მეც მონაწილე ამ პროექტის. ინტერესებს რა სიტყვიან ჩემი მეგობრები. გვაჯობე ჭკუაში. გილოცავთ. გილოცავთ ნამდვილად. აქტოვანებულები ვართ სულ ყველა ვერც ვლაპარაკოთ მე მგონი და გილოცავ მე რა ნამდვილად. რა მადლობ მე არაჩეულებრივი როგორ ხარ? მე მაინდერ ზამენს მის გამები. 21. ძალიან მაგარი. წადი რინგზე. წავედი. მადლობა.